მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება, თქვენთვის გაიშლება ტარო, აი ეს ტარო. აი ეს ნათელმხელელის ტარო. ასეთ თემაზე, ტაროს გაშლა დაშორებულ წვილებზე. ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე ბატონებისთვის. Taros gashla dashorebul tsqvilebze. Taro gaishleba skemis mikhedvit da svatashoris kargi didi skema gamomivida shesabamisat beri shegitva, beri kitkvarit, beri shegitvebi ikneba dasmuli. Pirveli shegitva, tken orni, nu es traditsiuli shegitva. Meore, ra iqo es, ra urtiertoba iqo. Mesame, misi gznobebi, rogori gznobebi iqo es, ra gznobebi konda, misi interesi. მეოთხე თქვენი გრძნობები, რა გრძნობებით იყავით და ეხლაც. მეხუთე, ეხლა რა ხდება. მეექვსე, ის რას ფიქრობს ურთიერთობის გაგრძელებაზე. მეშვიდე, მიწერ მოწერის აზრი რაში მდგომარეობს. ნახეთ ეხლა, თუმცა დაშორებული ხართ, აი ესეთი ვარიანტია ეს. თუმცა დაშორებული ხართ, მაგრამ მიწერ მოწერა გრძელდება. Მერვე, რატომ იკავებს თავს შეხვედრაზე? Მეცხრე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა მომავალში. Ნახოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ეს არის მეცხრე შეკითხვა და მეათეც შეიძლება რომ დავამატოთ. Ну, მე თვითონ ჩავამატებ მეათეს. Ესე იგი, სქემის მიხედვით იშლება და ჩვენ ვიდეოს ბოლომდე ვისაც აინტერესებს, აი ასეთი ასეთ თემაზე ტაროს გაშლა. Შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი ამ ინფორმაციის გაჟღერების დროს, ან მიესადაგოს თქვენს ცხოვრებას, თქვენს ურთიერთობას. დავიწყოთ ტაროს გაშლა დაშორებულ წყვილებზე. Პირველი, თქვენ ორნი. მეორე, რა იყო ეს? Რა ურთიერთობა იყო? Ან არის? Მესამე, მისი გრძნობები. მეოთხე, თქვენი გრძნობები. მეხუთე, ეხლა რა ხდება? მეექვსე, ის რას ფიქრობს ურთიერთობის გაგრძელებაზე? Meșvide, mițăr moțeris azri, rașim tgomare ops. Merve. Merve. Merve, ratomica obstaus șehvetraze. Mețhre, tkvenir tat opnis perspectiva. Ta polus miate, razgirchevt tarot kven. Ai ese, gătau tot miat. An, an act. Ese. Moglet, ase gamo i gureba ჩვენი schema, da davițot. Pirveli. Tkven orni. Rogor ce anhar tkven, dar rogor credat. Tkven orni. Ak urtier toba ce an se goț da srule boli. Titkos, kalbatonia gasuli. Nahet. Kalbatoni ce an zurkșek cevit. Șehedet, rogor hatia. Dar rogo e sau breba. Meore, rai oes, raurtier toba i oes, an echla raurtier toba. Raurtier toba i oes. Ai acțiuns mama ca si spridan. Acțiuns mama ca si spridan, energie vis harjua, nervi uloba, emoție bi. Ai nahet? Energia. Rogor ipneva, fuliari energia sa ertot. Mama ca si midiscin. Da, ai ampuls, gide tesavs, gzada gzaho, anu kargavs. Kargavs energias. Gesmit, rogorc rebus ise ikitxeba ekhla es arkanebi. Es ari monetebis raindi, tumtsa agvirdeba situatsias, magram araperi ar gamozdis, araperi. Aris emotsiebi da rotsa emotsiebi ik energiebits igargeba, kho gesmit, ai ragatsa eseti. Pikrebtan ertad energiats igargeba, igharjeba. Mesame, misi gznobebi, ra gznobebi iqo es. Tu iqos saertot, ra gznobebi iqo es.
Ehla naghet, ehla ori mimartulebit unda gavshipro es kalbatonebistvis, kalbatonebo tken. Tkveni partneri mamakatsi, ras ra gznobebi khonda tkens mimart da ehlats aqs. Ehlats aqs mamakats tkens mimart gznobebi, moqeniloba da nostalgia tsarsulze. Kholo am arkans, ai daushot mamakatsebistvis ugor gavshipravdi. Kalbatonebistvis kho gavshipre, tkveni partneri nostalgiashia. Ehla mamakatsebistvis ai am arkans gavshipravdi ase, tken khat moqenili. Da nostalgia gaqt tsarsulze. Gindat rom dabrundes tkveni megobari. Magram titkos ugve tsarsulze vsaubrobt. Moklet es arkani ari tsarsulis arkani. Mesame, meotxe. Tkveni gznobebi mis mimart. Tkveni gznobebi nakhet titkos am tkens partners, kho? Kalbatonebisvis amob, kalbatonebo. Tkven ra gznobebi gaqt tkveni partneris mimart. Titkos tkens partners aghikvalt rogorc tkens bets, tkens meore nakhevars. Ragatomgats ai ese gaqt gonebashi chabeshtili ro es unda qopiliqo tkveni beti da es aris tkveni bedi, sva aravin ar gindat. Bedi, igbali, kho? Aba vnakhot, modit akve chavekitkhot, randomat aris es pirovneba tkveni bedi. Igves vitqodi mamakatsebistvisats. Mamakatsebo tkven goniat rom es tkveni sheqvarebuli aris tkveni bedi. Aba vnakhot, randomat aris tkveni bedi. Mamakatsebo, nakhet tkven ki rogor ara, tkven goniat rom es tkveni bedia da raga darzmunebuli khat, magra mamakalis mkhridan ro araperi ar ari. Kalis mkhridan aris aktivoba 0. Is titkos elodeba ragat sva aktivobas tkvengan, itsit, ai sva, ragatse svanerat unda daimsakhurot tkven misgan moqoneba tu siqvaruli tu ragats, ragats gamorcheul ragats nabijebs elodeba tkvengan. Es adamiani. Ეს მეოთხე, მეხუთე, ეხლა რა ხდება? ხდება ის, რომ მამაკაცებისთვის ვამბობ ეხლა. მამაკაცებო, თქვენი პარტნიორი, რომელიც მოგწონთ, რომელიც გიყვართ თუ რა ვიცი ესე, რომელიც გულში ყავთ, თქვენი პარტნიორი ქალბატონი არის აი ესეთნაირად, არის კმაყოფილი, რომ ის გიყვართ, ის მოგწონთ, გასწორებულშია მოკლედ რა, აი კმაყოფილია რა, უსაზღვროდ კმაყოფილი, რომ თქვენ არსებობთ მის ცხოვრებაში, აი რომ არსებობთ, ზუსტად რომ არსებობთ, იმიტომ რომ ეს პიროვნება არის მარტო. მარტო ადამიანი ძალიან პატივმოყვარე და ცოტა არ იყოს ნარცისი. ნარცისი ხო იცით რაც არა, აი საკუთარ თავზე შეყვარებული ქალბატონი. საკუთარ თავზე შეყვარებული ქალი, რომელსაც უყვარს რომ იმას რომელსაც აი სიამოვნებს, რომ იმას უყვარს, ტაშს უკრავენ, რა კარგია, აი გოგოა და ასე შემდეგ. აი ეს უყვარს. ეს მოსწონს. ეს მამაკაცებისთვის პასუხი. ქალბატონებო, თქვენ აი ასე ხედავთ და რო თქვენ ხართ აი როგორც კვერთხები, ესე შვიდიანის კვერთხებია. რაღაცა სიტუაციაში, აი ამ ურთიერთობაში თქვენ გამოიმარჯვებთ. ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ ლიდერი, ამ ურთიერთობის წამყვანი ხართ. თუ გინდა თქვენ დაასრულებთ ამ ურთიერთობას, თუ გინდათ გააგრძელებთ. მოკლედ თქვენ ზია დამოკიდებული მთლიანად. ეს იყო მეხუთე. მეექვსე, ის რას ფიქრობს ურთიერთობის გაგრძელებაზე? ანუ თქვენი პარტნიორი მეექვსე სად არის? აი ეს. მეექვსე, თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს ურთიერთობის გაგრძელებაზე? თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს? ამას ორივე სქესის წარმომადგენლისთვის ვაცხადებ ახლა. თქვენი პარტნიორი ფიქრობს, რომ თქვენ უნდა იყოთ მის ორბიტაზე, რომ ასეთნაირად ის კმაყოფილია და შეიძლება ძალიან გაგიზნელდეთ კიდევაც მისი ორბიტიდან გასვლა. ყოველ შემთხვევაში დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ, რომ გახვიდეთ მისი ორბიტიდან. ეს ადამიანი თქვენგან იღებს ენერგიას. მენტალურ დონეზე ის ივსება თქვენგან ენერგიით. ტიპიური ენერგოვამპირია. აი ეს პარტნიორი. როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის ვამბობ ამას. მეშვიდე. მიწერმოწერის აზრი რაში მდგომარეობს? მიწერმოწერის აზრიც ამაში მდგომარეობს, რომ
მოსწონს რომ თქვენ ხართ მის ორბიტაზე, აბა ვნახოთ ისე რა პასუხი იქნება. მიწერ მოწერის აზრი. Ну, а გამოვიდა ესეთი პასუხი, ოთხიანი სხმლები. მამაკაცებისთვის აი ეს თქვენი პარტნიორი. თქვენი პარტნიორი არის რაღაცნაირად ჩიხში. ნაბიჯის გადმოთქმა უნდა, მაგრამ რაღაცა აფკოლებს. უნდა რომ უყარდეთ, მაგრამ თავს იკავებს. რაღაცის გამო, ვიღაცის გამო, რაღაცა სიტუაციის გამო. თითქოს ხელოვნურად ხელოვნურად აფკოლებს აი ამ გრძნობას. Სრულიად ხელოვნურად. Რაში ჭირდება მეც არ ვიცი, მაგრამ თუ მასში არის დიდი გრძნობა, რაღა აფკოლებს ხო, რა უნდა იყოს დამაფკოლებელი, არც არაფერი. მაგრამ ფიქრობს რომ მე რომ გადავდგან ნაბიჯი, აი რა მოყვება მას? დარწმუნებული ვარ კი ამ ნაბიჯში? აი დარწმუნებული არ არის თავის ნაბიჯში. მოგესმით, დარწმუნებული არ არის. მეშვიდე მერვე, რატომ იკავებს თავს ამ შეხვედრაზე? რატომ იკავებს თავს ამ შეხვედრაზე? იმიტომ რომ აქ ჩანს როგორც შეუმდგარი ადამიანი, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის ვამბობ, თქვენი პარტნიორი, შეუმდგარი, ჩამოუყალიბებელი ადამიანი, მერყევი ადამიანი. მას დღეს უყვარს მარტო საკუთარი თავი. ეს ადამიანი არის ეგოისტი. მას სურს რომ იქით უყვარდეთ, იქით. აგრეთვე დაინტერესებული რაღაცა მატერიალური კეთილდღეობით, კარიერისტი. რაღაცა ესეთი სიტუაცია ჩანს, კარიერისტი. უყვარს ფინანსები, ფული, ცხოვრების კეთილმოწყობა. აი ესეთი განწყობა აქვს. მერვე, მეცხრე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, აბა რა ვთქვათ ახლა აქ? სტაგნაცია ჩანს, სრულით სტაგნაცია. არც იქით, არც აქეთ. დაფიქრება, ფიქრი. ის ფიქრობს, თქვენ ფიქრობთ, ორივე ფიქრობთ ამ ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ, სურვილი. სურვილი, ურთიერთობის სურვილი. თუ არსებობს საერთოდ აქ ურთიერთობის სურვილი, არის ურთიერთობის სურვილი. ქალბატონის მხრიდან, ქალბატონებო, თქვენ რატომ განიცდით ამ ურთიერთობაში შესვლას თამამად? რატომ? რატომ წარმოადგენს ეს ურთიერთობა თქვენთვის кошмарს? ანდა მამაკაცებისთვის ვამბობ, მამაკაცებო, თქვენი პარტნიორი ქალბატონი რაღაც ადვილად ვერ დგავს ნაბიჯს, რომ თქვენთან იყოს, თქვენს გვერდით იყოს. ვერ დგავს, ვერ ბედავს, თუ თავს ვერ აძლევს ამის უფლებას, თუ რაღაცის გამო თავს იკავებს და ბევრს ფიქრობს ამაზე. თუმცა იმედია, რომ გაივლის ეს მისი გაურკვევლობა და გადაწყვიტავს ბოლოს რა უნდა, რა სურს, მიხვდება. ბოლოს მიხვდება ამას, რა სურს საერთოდ ამ ურთიერთობიდან. და შევეკითხოთ, მოდით. უი, დამრჩა ერთი კიდე, სამყაროს რჩევა. აი აქ მეათე. სამყაროს რჩევა აქ ასეთია. სამყარო გირჩევთ თქვენ, რომ იცხოვროთ დღევანდელი დღით და არავის სიყვარულზე არ იფიქროთ. არავის სიყვარულზე, იმიტომ რომ თვითონ მოვა ბედი. თუ თქვენ მას უყვარხართ, ის მოვა თვითონ. გესმით? ორივე სქესის წარმომადგენლისთვის ვამბობ, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. თუ მას უყვარხართ, ის გადმოდგავს პირველი ნაბიჯს. თქვენგან იცის უკვე თქვენი პოზიცია, თქვენი აზრები, თქვენი გრძნობა, მან იცის უკვე, ხო? ამაში დარწმუნებულია, თქვენ სიყვარულში დარწმუნებულია, ეხლა უკვე დანარჩენი მასია დამოკიდებული. მისი გრძნობები, მისი ნაბიჯები. აი ესე, დაელოდეთ. დაელოდეთ. ვნახოთ აბა ეს მოლოდინი როგორ რა შედეგს გამოიღებს და ეს მოლოდინი რითი გაგახარებთ თქვენ. ვნახოთ. ეს მოლოდინი რითი გაგახარებთ? თუ ეს ურთიერთობა გაგრძელდება, ხო კარგი. თუ არა და როგორც თქვენი წამახალისებელი ფინანსური კეთილდღეობა ჩანს ძალიან ისეთი კარგი და ძალიან დიდი. ბონუსის სახით მოდის სამყაროდან, იმიტომ რომ სამყარო გეუნებათ და უშუალოდ აი ეს პიროვნება არ მოვიდა, მაშინ ამითი გაიხარე და გიგზავნით თქვენ კარიერას, გიგზავნით თქვენ მატერიალურ კეთილდღეობას და ამ მატერიალურ კეთილდღეობას მოყვება შეიძლება უკეთესი ვარიანტიც. და ესე ვთქვათ, ესე თქვით უფრო სწორად,
ცუდია რომ ეს ვარიანტი არ მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. ეს არის ძალიან ძალიან ისეთი კარგი მისაღების სიტყვები ყველასთვის, რომ მომენტალურად სიმშვიდე დაგეუფლებათ. გესმით, სული სიმშვიდე. ცუდია რომ ეს ამბავი ისე არ მოხდა, როგორც მე მინდოდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. იმიტომ რომ სამყარო ჩვენ ასეთნაირად გვიცავს, გესმით? გვიცავს და უშუალოდ რაღაცა არ მოხდა ისე როგორც გვინდა. Იმიტომ რომ შეიძლებოდა აი ამ ამბავს ხო ჩვენთვის რაღაცა პრობლემა მოეტანა, რაღაცა გულის ტკივილი მოეტანა, ხო? შეიძლებოდა თავისუფლად. და ამიტომ სამყარო თქვენ გთავაზობთ უფრო კარგ ვარიანტს და მიიღეთ ეს ვარიანტი. რატომაც არა, მიიღეთ. აქ ჩანს მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა და ამის პარალელურად იმედია რომ ღირსეული პარტნიორი გამოხდება თქვენს ცხოვრებაში, რატომაც არა. Რატომაც არა, მე მაქვს იმედი რომ ძალიან ბედნიერი იქნებით. აი ესე შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს გამო და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება ჩემთან კონსულტაციის მსურველებს, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებულიც, დამშვიდებულიც და გაწონასწორებულიც, ხო გესმით? აი ასე. Minda gisurot jamtheloba, bedinireba, kargat opna da ghtishetsevna khonodet. Momoval shekhvedramde.